სურსათის უნებლობის კუთხით ჩვენს სკოლებსა და ბაღებში, ამიტომაც ჩვენი სტუმარი უფრო მეტ ინფორმაციას მოგვასწრის. ქრისტინე ჯულაყიძე, სურსათის უნებლობის ექსპერტი არის ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ გადაგიხადეთ რომ იმყოფებით ჩვენთან ერთად და ჩვენს მაყურებელს მინდა მოუყვეთ იმ, ასე რომ ვთქვათ, დარღვევების შესახებ, რას უნდა მიაქციონ ყურადღება და ზოგადად რა მოხდა ამ პერიოდის განმავლობაში, იმიტომ რომ აღმოჩნდა დარღვევები სკოლებსა და ბაღებში. დიახ. ესე იგი, მომხმარებელმა ვიზუალურ ორგანოლეპტიკურ მაჩვენებელს უნდა მიაქციოს ძირითადად ყურადღება, როდესაც სურსათის მირთმევას დააპირებს, ჯერ უნდა შეაფასოს ეს და მხოლოდ გადაწყვეტილების მიღების შემდგომ, რომ ეს პროდუქტი ნამდვილად უსაფრთხოა მისი ჯანმრთელობისთვის, უნდა მიიღოს კონკრეტული პროდუქტი. ეს ჯგუფი ზოგადად საბავშვო ბაღები და სკოლები ძალიან მოწყვლადი ჯგუფია და ამ შემთხვევაში კონტროლის განხორციელება ძირითადად ევალდებულებად თვითონ სასწავლო დაწესებულებას და ისინი არიან ვალდებულები, რომ შეამოწმონ ორგანიზაციები, რომლებიც დაქირავებულები არიან და უწევენ პროდუქტის წარმოებას და შემდგომ რეალიზაციას, ან შემოდის კონკრეტული პროდუქტი და მხოლოდ ადგილზე რეალიზაცია ხდება. საკანონმდებლო ჭრილში ამ მიმართულებით ვალდებულია სურსათის ეროვნული სააგენტო, რომ დაგეგმოს კონტროლი და განახორციელოს. არსებობს სპეციალური კანონმდებლობა 173 დადგენილება, რომელიც ამოწმებს რა მატერიალურ ტექნიკურ ბაზაში იწარმოება სურსათი, როგორი ნედლეული გამოიყენება ამ პროდუქტის წარმოებისთვის, ხო? აი, რამდენიმე დღის წინ იყო შემთხვევა, რომ ვადაგასული ხორცს პროდუქტებისგან ხდებოდა ერთ-ერთ სკოლაში პროდუქტის წარმოება და მომხმარებელთან მიწოდება, ხო? ეს ხორცთან არის დაკავშირებული. ხორცთან, დიახ, ქათმის ხორცის შემთხვევა იყო. ამასთანავე ეტიკეტირების წესი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მომხმარებელმა უნდა იცოდეს რა პროდუქტს მიირთმევს და რაში იხდის კონკრეტულ ღირებულებას, ხო? ეს არის ძირითადად გავრცელებული გადახრები, რომლებიც ბიზნეს ოპერატორებს აქვთ თავისი ფუნქციონირებისას. ამას ამოწევს მარეგულირებელი ორგანიზაცია და რა თქმა უნდა, თუ მშობელი ან ბავშვი შეამჩნევს შესაბამის გადახრას, მნიშვნელოვანია, რომ მონიტორინგი გააკეთოს სურსათის ეროვნული სააგენტოს ცხელხაზზე და ცხელი ხაზი აუცილებლად შეამოწმებს საქართველოს მასშტაბით ყველა ორგანიზაციას და შესაბამის სახდელ სანქციას დააკისრებს მას. მაგრამ რთული არის სკოლებსა და ბაღებში, რადგან მშობლებს არ მიუწვდებათ ხელი თუ ასე ვთქვათ, საკუთარი თვალით ნახონ, თუ რას მიირთმევენ მათი ბავშვები და ესეც ქმნის რაღაცნაირ პრობლემას, ხო? ის გამოც თუნდაც შეიძლება მოხდეს მსგავსი, ასე ვთქვათ, ექსცესები. ხო, ეს მისი პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში თვითონ სკოლის პასუხისმგებლობაა, რომ ერთის მხრივ მატერიალურ-ტექნიკურ ბაზაში რაც ხდება სკოლაში, ყველაფერი სკოლის პასუხისმგებლობაა, მათ შორის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს ინტოქსიკაციაზეც ცალსახად ეკისრება სკოლას პასუხისმგებლობა ნებისმიერი ტიპის და არა მარეგულირებელს. მარეგულირებელმა შეიძლება მისცეს მითითება, მაგრამ სკოლას აქვს თავისი პასუხისმგებლობა, რომ მიეწოდოს სურსათი ისეთი, რომელიც არის ჯანმრთელობისთვის უვნებელი. მაგრამ ბოდიში, ანუ თვითონ ასე რომ ვთქვათ, სკოლამ უნდა გააკონტროლოს თუ როგორი ხორცი და როგორი პროდუქტები შევა, მაგრამ სკოლებს და ამ საჯარო სივრცეებს ამარაგებს კონკრეტული კომპანიები, რომლებიც ანაწილებენ თუნდაც ამ შემთხვევაში ვადაგასული ხორცის შემთხვევაში მოვიყვანო მაგალითად, რამოდენიმე ადგილას დაფიქსირდა, ხომ ეს არ იყო მაგალითად კონკრეტულად ერთი დაწესებულების შეცდომა, ეს იყო შედარებით უფრო მასიური, ასე რომ ვთქვათ, ხომ ამ სხვა მიტე პრობლემა. შიდა კონტროლის პროცესი ყველა ორგანიზაციას, საჯარო კერძო ორგანიზაციას, როდესაც ყვებასთან გვაქვს საქმე, უნდა ჰქონდეს აწყობილი. სხვადასხვა სახელმწიფო ორგანიზაციებს, სადაც ყვების ბლოკი არსებობს, ყავთ სპეციალიზირებული მაკონტროლებელი პირი, რომელიც ამოწმებს მიღების დროს ვადას, ორგანოლეპტიკას, ვიზუალურ მხარეს, ამასთანავე განთავსებას მათ სივრებში და ესე შემდეგ, რომ ესეთი ლაფსუსები არ გაიპაროს და მომხმარებელმა განსაკუთრებით კი ესეთ მოწყვლადმა ნაწილმა მიიღოს უვნებელი ჯანმრთელი სურსათი. დიახ, ბავშვებს და ჩვენს პატარებს როდესაც ეხება საქმე, განსაკუთრებით საფრთხილოა ეს პრობლემა და ზოგადად ნებისმიერი სახის გამოწვევა, როდესაც პატარებს ეხება, მეტად ყურადღებით უნდა იყოს ყველა თითოეულ ჩვენგანი. თუმცა ერთი ინფორმაცია გავცელდა, რომ როდესაც საუბარი იყო ამ ქათმის ხორცზე, ვადაგასულზე, ორი კონკრეტული ქვეყანა დასახელდა, რომ საიდანაც არის იმპორტით შემოსული აღნიშნული პროდუქცია, საუბარია ირანსა და ჩინეთზე. არის თუ არა კონკრეტული პრობლემა ხშირი ამ ორი ქვეყნის შემთხვევაში, თუ აქ უბრალოდ შეიძლება ადგილობრივ ბაზარზე უბრალოდ ცუდად შენახული პროდუქციასთან გვაქვს საქმე.
თუ აი ეს ორი ქვეყანა შეიძლება აწარმოებდეს ვთქვათ არაჯანსაღ პროდუქტებს. დიახ, ნახეთ, როდესაც ნებისმიერი იმპორტირებული პროდუქტი საქართველოს ბაზარზე შემოდის, საზღვარზე გადის სურსათი ეროვნული სააგენტოს შემოსავლების სამსახურის მიერ კონტროლს, ხო, იქ ნიმუშის აღება ხდება, შესაბამისი იდენტიფიცირება, ანალიზები ხდება, ხო? შეიძლება რაღაც გაიპაროს, მაგრამ ძირითადად ამ ნაწილში მაინც ბიზნეს ოპერატორს აქვს პასუხისმგებლობა პროდუქციის კონტროლზე. ის, როდესაც რეგისტრირდება იუსტიციის სახლში კონკრეტული საქმის მწარმოებლად შესაბამისი საიდენტიფიკაციო ნომრით, მას აქვს პასუხისმგებლობა იყოს საკანონმდებლო მოთხოვნებთან შესაბამისობაში, მათ შორის სურსათის უვნებლობის მოთხოვნებთან შესაბამისობაში და არ უნდა მიიღოს აწარმოოს რეალიზაცია გაუწიოს ბიზნეს ოპერატორმა ისეთ სურსათს, რომელიც არ არის ჯანმრთელობისთვის უვნებელი და საკანონმდებლო მოთხოვნებთან შესაბამისობას არ უზრუნველყოფს. ეს არის კანონმდებლობის ძალიან მკვეთრი ჭრილი, რომელიც ყოველთვის სავალდებულო და ამ შემთხვევაში კანონის გვერდით ავრით ხდებოდა მით უმეტეს ძალიან მოწყვლად დაწესებულებებში შესაბამისი პროდუქტის მიწოდება, რომელიც არ ვიცი მომწამლავია ფაქტობრივად. ნამდვილად ასეა. და ბოლოს თქვენი მთავარი რეკომენდაცია მინდა ზოგადი მისცეთ ჩვენს მაყურებელს, როგორ დავიცვათ ჩვენი თავი არაჯანსაღი პროდუქტებისგან, რას მივანიჭოთ უპირატესობა და სიფხიზლე როგორ და როდის და რა ადგილებში გამოვიჩინოთ და ამდენიმე წუთი გვაქვს რა. პირველი რასაც მშობლებს ვურჩევდი, თუ აქვთ ეჭვი კონკრეტულ სასკოლო ბაღის დაწესებულებაში ჯანმრთელობის რისკებთან დაკავშირებით, აუცილებლად დაარეკონ სურსათის ეროვნული სააგენტოს ხელხაზზე და მოითხოვონ კონკრეტული ობიექტის შემოწმება, ობიექტის შეამოწმება და შესაბამის ინფორმაციას მიეწოდებენ აი ამ ზარის განმახორციელებელ პირს. მეორე რაც არის ზოგადად ბაზარზე განთავსებულ კვების ობიექტებში, ძალიან ყურადღებით უნდა იყოს მომხმარებელი, დააკვირდეს ვიზუალურად პროდუქტს და სანიტარულ ჰიგიენურ გარემოს, რომელიც არის თვითონ ობიექტზე. მას შეუძლია სურვილის შემთხვევაში ხა შეიჭყიდოს სამზარეულოში, თხოვოს რომ აინტერესებს ვიზიტი სამზარეულოში, ესეთი პრეცედენტები ხდება, რაღაც ვიზიტი სამზარეულოში ხდება და მომხმარებელი ამით ერთიან სურათს წარმოიდგენს ობიექტზე და თვითონაც დაცული იქნება და სხვასაც ასე ვთქვათ დაიცავს სურსათის მიერ საფრთხეებისგან. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო იყო როგორც ყოველთვის, იმიტომ რომ ჩვენს ჯანმრთელობას რაც უკავშირდება, რა თქმა უნდა, ყველას უფრო მეტად გვაინტერესებს ეს ინფორმაცია. ხო, განსაკუთრებით როდესაც პატარებს ეხებათ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრისთვის და რეკომენდაციებისთვის. ასევე მადლობა რომ შენ და რა თქმა უნდა ჩვენს ერთგულ მაყურებელს ალმას ეს რა გაატარა ჩვენთან ერთად. გვინდა რომ